კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები სუბიექტური აზრის პრიზმაში. თამამის შეფასება, განსხვავებული კომენტარი და სტუმარი. მოუსმინეთ თეონა გეგელიას და სტუმრების შეფასებებს საავტორო გადაცემაში შუა კვირა. სამშვიდობისა, თქვენ უსმენთ რადიო იმედს ტალღაზე 105.9. ეს არის გადაცემა შუა კვირა თეონა გეგელიასთან ერთად ყოველ ოთხშაბათ საღამოს 7 საათზე. თქვენ უსმენთ გადაცემის სტუმრების მოსაზრებებს კვირის ყველაზე აქტუალურ პოლიტიკურ და საზოგადოებრივ თემებზე. ამ კვირაში ბევრი საინტერესო და მნიშვნელოვანი ამბები მოხდა, მათ შორის დღესაც, თუმცა კვირის ერთ-ერთი მთავარი მოვლენა არის ალბათ ყოფილი პრემიერ-მინისტრის შეხვედრა ტელეჟურნალისტებთან. არა შეხვედრა თავისთავად მოვლენა, არამედ ის თუ რა ილაპარაკა მან ამ შეხვედრაზე. ჩვენი დღევანდელი სტუმრები იქნებიან ჟურნალისტი იან თაძე, რომელიც ჩაგვერთვება ტელეფონით, და კომუნიკაციების სპეციალისტი, საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი კახა მახრაძე. ეხლა ქალბატონი ია ყავს ხაზზე. საღამოშვიდობის, მოგესალმებით ანა, მივესალმებით ჩვენს მსმენელებს. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ია, გუშინდელი შეხვედრიდან რა იყო შენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და არსებითი, აი ამ ყოფილი პრემიერის შეფასებებიდან? ჩემთვის ეს პრესკონფერენცია მართლაც იყო საინტერესო, იმიტომ რომ რამდენიმე კითხვა მქონდა ჩემთვის მნიშვნელოვანი, რომლებზეც მივიღე პასუხი. პირველი და ყველაზე არსებითი ჩემთვის იყო პასუხი კითხვაზე, თუ ვინ არის რეალურად პასუხისმგებელი პარტია ქართული ოცნების საქმიანობაზე, სიაზე, რომელიც მალე ალბათ გახდება ცნობილი, და ვთქვათ საარჩევნო გარემოზე დავუშვათ გულისხმობთ იმასო, კორცხელის ინციდენტის მსგავსი შემთხვევები რომ აღარ გამეორდეს, და ვთქვათ ის პროვოკაცია იყო თუ რაც იყო, აცილებული იყოს თავიდან. მე ამ კითხვაზე პასუხი მივიღე, იმიტომ რომ ჩემი აღთქმით პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი არის ის ადამიანი, რომელსაც ნამდვილად აქვს ეს პასუხისმგებლობა, რომ სიაც მას ებარება და ასევე მას ებარება მთელი წინასარჩევნო გარემო, რომელზეც როგორც ბიძინა ივანიშვილმა ბრძანა, პასუხისმგებელი პირველ რიგში არის ხელისუფლება, და ვიცით კიდეც, რომ ეს ესე არის. ძალიან საინტერესო იყო ასევე კორცხელის ინციდენტის შეფასება. მე დავრწმუნდი, რომ ბიძინა ივანიშვილი ხედავს, რომ ქართული ოცნების ყველაზე დიდი და ერთადერთი საფრთხე ფაქტობრივად არის ამ ტიპის ინციდენტები, და რა კი ეს არის გაცნობიერებული, მართლა იმედი მაქვს, რომ საარჩევნო გარემო იქნება ბევრად მშვიდი, ვიდრე იყო აი ამ შუალედური არჩევნების დროს. ყოველ შემთხვევაში მცდელობა იქნება გარემო იყოს შვიდი, იმიტომ რომ წესი და რიგით აცნობიერებს, ესე იგი ეს ადამიანები, რომლებიც აცნობიერებენ, რომლებიც არიან გადაწყვეტლების მიმღები, რომ ეს მართლაც რეალურად მათთვის არის წამგებიანი პირველ რიგში კონკრეტული ინციდენტები. და რუსთავიორის თემა ასევე იყო ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც გაცხადდა, რომ ჩემთვის პირადად, რომ ბიძინა ივანიშვილი დიახ ამასაც აცნობიერებს, რომ დღევანდელი რუსთავიორი ნაკლები საფრთხეა საზოგადოებისთვის და თუნდაც გნებავთ მისი პარტიისთვის, ვიდრე ვთქვათ მფლობელების შეცვლა წინასარჩევნო პერიოდში. მეტიც მან ასეთი რამ თქვა, რომ რუსთავიორი სჭირდება ოცნებას იმისთვის, რომ გაიმარჯვოს ამ არჩევნებში. ასეთი ფრაზა. ხო, აი ეს მესიჯები, ვთქვათ, აი ეს სამი ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი ჩემთვის გაცხადდა ამ პრესკონფერენციაზე, და რა ვიცი, ერთ მნიშვნელოვანი პასუხები მივიღე ჩემს კითხვებს. თუმცა შეფასებების დროს მისმა პოლიტიკურმა ოპონენტებმა თქვეს, რომ აი ზუსტად ის, რასაც ჩვენ ამბობ, ოღონდ ის, რომ ისინი ეცეძებდნენ პასუხისმგებელ პირს პროცესებში და მათ აღმოაჩინეს და უბრალოდ დარწმუნდნენ, რომ ყველა ფერზე პასუხისმგებელი ოცნების ხელისუფლების პირობებში არის ბიძინა ივანიშვილი. არა, ეს არ არის მართალი ჩემი აზრით, იმიტომ რომ თქმა ყველაფრის შეიძლება, მაგრამ
მემგონი ძალიან კაფიო და გარკვეულ თქვა რომ პასუხისმგებელი სიაზე და საჭირო გარემოზე იქნება კვირიკაშვილი. რატომ აკეთებ ამაზე აქცენტს? მაშინ როდესაც მოხდა ეს კორცხელის ინციდენტი, ფაქტი არის რომ ქართულ ოცნებას ყავდა წაყვანილი ეს სპორტსმენები და მე მოვისმინე ირაკლი კობახიძის განმარტება, სადაც ის ამბობდა რომ ჩვენ წავიყვანეთ ეს ადამიანები, ანუ მობილიზება მოხდა მათ იმიტომ რომ ვიცოდით რომ იქ იგეგმებოდა პროვოკაცია და არ გვინდოდა რომ ადამიანები ძალადობის შეხვედრი გამხდარიყვნენ. ესე იგი რა იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ ერთი პარტია გეგმავდა ძალადობრივ რაღაც ქმედებებს და მეორე პარტიამ წაიყვანა სპორტსმენები, რომ მოკეთ ვინმე დაზარალებულიყო, ხო? საბოლოოდ რა გამოვიდა, რომ ნაციონალების მხრიდან ჩანდნენ პოლიტიკოსები და ოცნების მხრიდან ჩანდნენ სპორტსმენები, ხო? მოჩხუბარი სპორტსმენები. ეს არ არის გიორგი კვირიკაშვილის მართვის სტილი არანაირად, რაც ჩვენ ვიცით და რასაც ხედავთ აქამდე. ამიტომ იყო ჩემთვის მნიშვნელოვანი, რომ შემდეგ ჯერზე ვიცოდე, ვთქვათ, ვინ არის, ვინ იქნება პასუხისმგებელი, რამე მსგავსი თუ გამეორდა. იმიტომ რომ მაშინ, როდესაც ვთქვათ, იგეგმებოდა აი შუალედური არჩევნები და ტაქტიკა ვთქვათ ამ არჩევნებში სხვადასხვა პარტიის, ნუ მე ვუშვათ, რომ არიყო ეს, რა თქმა უნდა, გიორგი კვირიკაშვილის დაგეგმილი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ეს პრემიერი გახდა ბევრად ადრე, ვიდრე პარტიის ლიდერი და დღეს, როცა ის უკვე არის პარტიის ლიდერი, მე მივიღე პასუხი, რომ ამიერიდან ის იქნება პასუხისმგებელი მათ შორის პარტიის ცხოვრებაზე, პარტიულ სიაზე და ასე შემდეგ. კარგი, მაშინ ბიძინა ივანიშვილი რაზე არის პასუხისმგებელი შენი აზრით? აი გუშინდელი მისი განცხადებებიდან გასაგებია, რომ ის აპირებს დაეხმაროს თავის გუნდს, თუმცა ამას ასე წარმოაჩენს, რომ ის ზოგადად ეხმარება ამით თავის ქვეყანას. აი მისი პასუხისმგებლობის წილი რა მხელაა შენ როგორ? მოდით ესე ვთქვათ, რომ ბიძინა ივანიშვილის პასუხისმგებლობის წილი მან თვითონ განსაზღვრა ცოტა გრძელვადიან პერსპექტივაში, ვიდრე ვთქვათ ოქტომბრის არჩევნებია. იმიტომ რომ თუ წერილს წავიკითხავ ყურადღები, წერილი სწორედ ამიტომ არის საინტერესო, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი წერილის ეძღვნება იმას, როგორ ქვეყანაში გვინდა ჩვენ რომ ვიცხოვროთ. და აი როცა საუბარი არის სწორედ ამას და აღწერილია ეს ქვეყანა, როგორ ქვეყანაში გვინდა ჩვენ ვიცხოვროთ, აი იქ არის უკვე მისი წილი პასუხისმგებლობა უფრო მეტად გამოკვეთილი, ვიდრე ვთქვათ აი ამ კონკრეტულ ამბებში, რომელიც მოხდება ვთქვათ უახლოესი დღეების, კვირების თუ თვეების განმავლობაში. იმიტომ რომ აი ვთქვათ, ჩვენ გვქონდა სიტუაცია ესეთი, რომ დირჩებდით პრეზიდენტს ძალიან მაღალი ნდობით და მაღალი პროცენტით, შემდეგ აღარ მოგწონდა ეს პრეზიდენტი და არჩევნებამდე ყოველთვის იყო დიდი უკმაყოფილება და გამოსვლები და არჩევნები გზით ხელისუფლება არ იცვლებოდა. ბოლოს როგორც იქნა, ბიძინა ივანიშვილი იყო ის ადამიანი, რომელმაც გარდატეხა შეიტანა ამ სქემაში, პირველ რიგში იმით, რომ მან ხელისუფლება აიღო ხელში მშვიდობიანი გზით, ყოველგვარი სისხლიანი თუ უსისხლო რევოლუციის გარეშე, და მეორე რაც გარდატეხად შეიტანა აი ამ ზოგადად სქემაში იყო ის, რომ მან დატოვა ხელისუფლება, ძალაუფლება და ფორმალურად, მაინც თუ ვისაუბრებთ იმაზე, რომ არაფორმალური ძალაუფლება მის ხელშია, ფორმალურად ეხლა ეს ძალაუფლება არის განაწილებული პარლამენტის თავმჯდომარეს, პრემიერ მინისტრს და პრეზიდენტს შორის. და პირველადაც ისეთი ადამიანები იყვნენ თავის დროზე ამ პოსტზე შერჩეული, რომლების პოლიტიკური წონა მეტნაკლებად იყო ერთნაირი, იმიტომ რომ ვთქვათ, მათი პლუს მინუსები გამოცდილების მხრივ, ვთქვათ, ლეგიტიმაციის მხრივ და ძალაუფლების მხრივ აბალანსებდა ერთმანეთს რაღაც. აი უსუფაშის ჰქონდა მეტი პოლიტიკური გამოცდილება, ღარიბაშის ჰქონდა მეტი რეალური ძალაუფლება და მეტი ლეგიტიმაცია ჰქონდა პრეზიდენტს, იმიტომ რომ ის იყო მხოლოდ პირდაპირი გზით არჩეული. ამიტომ მგონია, რომ ეს ინსტიტუციურად დიდი რამე მოხდა ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში და როგორ განვითარდება ეს პროცესი. აი მთლიანობაში ამაზე იღებს პასუხისმგებლობას ბიძინა ივანიშვილი და არაფერი. Ია, გესმის შემი? გესმის? არა, აღარ ისმის.
აღარ ისმის მე მგონი მე მქონდა კიდევ ერთი შეკითხვა თუმცა მე მგონი რადგან არ არის საშუალება გავაგზავნოთ ეს დაღლაპარაკი ამიტომ რეკლამაზე გავალთ პრინციპში მისგან მივიღეთ ძირითად კითხვებზე პასუხები და რეკლამის შემდეგ კახა მაღრაძესთან ერთად დაუბრუნდებით დაგველოდეთ ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარია კახა მაღრაძე კომუნიკაციების სპეციალისტი ჩვენი სტუმარი იყო პირველ ნაწილში ია ანთაძე უბრალოდ გაგვიწყდა ასე ვთქვათ კავშირი მე მადლობა მინდა ვუთხრა იას და გავაგზავნოთ საუბარი ბატონ კახასთან ბატონი პრემიერი ბოლო პერიოდში გააქტიურდა უფრო სწორედ ყოფილი პრემიერ-მინისტრი ოცნების დამფუძნებელი და კომუნიკაციის რამდენიმე ეტაპი განვლო ბოლო დღეების განმავლობაში პირველი მან გამოაქვეყნა საკმაოდ ვრცელი წერილი შემდეგ მივიდა პირველ არხზე სალომე ასათიანის გადაცემა ინტერვიუში და ბოლოს გუშინ შეხვდა ჟურნალისტებს, ტელეჟურნალისტებს უფრო გაფართოებულ ფორმატში. და როგორც თავად თქვა, გეგმავს ამ ტიპის აქტივობების გაგრძელებას. წერილთან დაკავშირებით, ანუ ამ საფეხურებზე რო გითხრათ დასაწყისში, წერილი თავისთავად ეს ძალიან ვრცელი წერილი იყო. თუ არის ეფექტური ფორმა საზოგადოებასთან ურთიერთობის. მან გასაგებია, რომ ეს მისი ხელწერაა და მან თავიდან ის პოლიტიკაში ასეთი ვრცელი წერილები ჩემოვიდა თავიდანვე, მაგრამ აი ბოლო წერილზე რას გვეტყვით? თქვენ კარგად ახსენეთ, მოგესალმებით ყველას დამოუწყებლობაში. თქვენ კარგად ახსენეთ ბატონი ბიძინა ივანიშვილის სტილის თაობაზე, უფრო სწორედ შეგვახსენეთ, რომ წერილები მისი სტილია და შეიძლება სწორედ ამ საკუთარი ხელწერის შეხსენებაც უნდა და ყოფილ პრემიერ-მინისტრს ჩვენთვის და გარკვეულწილად იმაზე ხაზგასმაც, რომ იწყებდა საზოგადოებასთან ურთიერთობის გნებავთ კამპანიას, გნებავთ პროექტს, გნებავთ რაღაც აქტივობების ციკლს, ესე დავარქვათ, მოკლედ აქტიურობას ამ მიმართულებით და არც დაუმალავს მე მგონი და ყველამ აღნიშნა ესა, რომ ეს კომუნიკაცია მოწოდებულია იმისაც, რომ ხარი დაუჭიროს ქართულ ოცნებას წინასაარჩევნო კამპანიაში, ანუ გარკვეულწილად მე ასე ვიტყოდი, რომ წერილი საყურადღებოა იმ თვალსაზრისით, რომ იქ არის ძირითადი საკითხები დასმული, რასაც გაამახვილებს ქართული ოცნება ყურადღებას წინასაარჩევნო კამპანიის დროს და პლუს ამას ინფორმებზეც არის საუბარი და ინსტრუმენტებზეც, რასაც გამოიყენებს მოსახლეობასთან კომუნიკაციის დროს ამავე პერიოდში და შემდეგ უკვე დაიწყო ფაქტობრივად რეალიზაცია ამ გეგმის, მათ შორის წერილშიც იყო ნათქვამი, რომ კი ვრცელი იყო, მაგრამ იყო იქ მინიშნება იმაზე, რომ ვთქვათ სატელევიზიო ინტერვიუში ხო ბატონო შეეცდებოდა უფრო ესეთი ადვილად აღსაქმელი ფორმით მიეწოდებინა ეს ყველაფერი აუდიტორიისთვის, ეს მაგრამ ეს კომუნიკაცია ჩაიშალა სატელევიზიო, როგორც ამბობენ, აი რატოს ხოთაშორის ეს ინტერვიუ ამ თვალსაზრისით საინტერესოა, ბევრი კამათი და დისკუსია იყო ამაზე და ორი სიტყვითაც ვთქვათ, რატომ ვერ შედგა ეს კომუნიკაცია თქვენი აზრით? არ გამოვიდა ინტერვიუ აშკარად, ამას ავტორიც აღიარებდა, მე როგორც ვიცი ჟურნალისტი. კი ბატონო, კი ყველა მაგას აღიარებდა. არ ვიცი, ამას ბევრი ფაქტორიც იყო ეს ყველაფერი გათვალისწინებული. ვერ შედგა, ესეც ხმამაღალი ნათქვამია ჩემი აზრით. უბრალოდ შეიძლება ისეთი შედეგი ვერ მიიღო ვერც კითხვის დამსმელმა და ვერც რესპონდენტმა, რასაც თავიდან ელოდა. მე მაყურებლის გადმოსახედიდან ვამბობ იმიტომ, რომ ამ ინტერვიუდან არ დარჩა არაფერი მაყურებელს ინფორმაციის თვალსაზრისით, მე ამას ვამბობ. ხო და ეს მაყურებლის პრობლემა არ არის ეს? ხო, მაგას ვამბობ, ამიტომ ამას ქვია ხოლმე, რომ ინტერვიუ არ გამოვიდა, როცა იქიდან არ გამოდის არანაირი ინფორმაცია, თუმცა ინფორმაცია იყო თავისთავად უკვე ის, რომ ეს კომუნიკაცია ვერ შედგა. კი, ეგეც და პლუს ამას გარკვეულ საკითხებზე, მაგალითად რაღაც საკითხებზე მიზანმიმართულად არ გასცა ოფმა პრემიერმა პასუხი და ესეც მნიშვნელოვანია და რაღაც ყურადსაღებია. მედიამ ამ კუთხით უნდა გააგრძელოს აქტიურობა, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ბიზინა ივანიშვილთან, არამედ ქართულ ოცნებასთან მიმართებაში და საინტერესო იქნება და თვითონ ქართულ ოცნებასაც მოუწევს ამ საკითხების უფრო
სერიოზულ გაანალიზება და რა თქმა უნდა მომზადება საზოგადოების ურთიერთობის კუთხით და პლუს ამას რაღაცა ასე ვთქვათ საკითხებზე იყო ხისტი პოზიცია ესეც საინტერესოა შემდგომი კომუნიკაციის დაგეგმის თვის რომ გაითვალისწინოს ქართული ოცნების წარმომადგენლობა. ამიტომ უბრალოდ ეს არ იყო წარმატებული ინტერვიუ, მოდი ასე ვთქვათ, არც სალომე ასათიანისთვის და არც ბიძინა ივანიშვილისთვის ეს არ იყო ისეთი ინტერვიუ, რასაც შვილიშვილებს მოუყვებიან ორივენი. შესაბამისად, მაგრამ ჩვენთვის ეს საინტერესო იყო რა, სპეციალისტებისთვის, ჟურნალისტებისთვის, აუდიტორიისთვის. მან არ გასცა პასუხი რაღაც შეკითხვებსო, შეგიძლიათ ვთქვათ ეს შეკითხვები გუშინაც პასუხგაუცემელი დარჩა თუ არ დასმულა ამ ტიპის შეკითხვები? აი ესე ზუსტად არ უპასუხა. აა ესე ზუსტად არ მახსოვს. დაიცურა ზოგადად შეკითხვები, რომელსაც ის გაურბის, აი თუ მიგიქცევია თქო. ანუ იქ აპელირება ძირითადად იყო იმაზე, რომ მე წერილში ვისაუბრე უკვე ამ საკითხებზეო და ნუღა მეკითხებით, ნუღა ოღონდ ესეც გაუგებარ იყო თუ წერილის გასვლა იყო ძირითადად ამოცანა ამ ინტერვიუში, მაშინ რატო არ უბრალოდ თავიდანვე რაღაც არ შედგა კომუნიკაცია არ მოეწონა. კი ბატონო, რომ მე შემდეგ უკვე აღარ სალომეზე ვერ ვიტყვი ნამდვილად, ბოლომდე ძალიან ისე შეინარჩუნა. კი, რა თქმა უნდა, ეს პასუხისგებლობაცა ჟურნალისტის გუშინელ ინტერვიუს რაც შეეხება, აქ რა თქმა უნდა მეტად კონსტრუქციული იყო, უფრო მომზადებული ჩანდა, ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ გაანალიზეს ეს წინა გადაცემა, წინა ინტერვიუ სალომე ასათიანთან საზოგადოების ურთიერთობის პასუხისგებლობა ადამიანებმა, ვინც თქვა ივანიშვილის გუნდში მუშაობს, ჟურნალისტების მიმართაც უფრო მეტკეთილგანწყობას ამჟღავნებდა და ცდილობდა მაქსიმალურად ყველა კითხვაზე ამომწურავად ეპასუხა. ამას არაფერი ჯობია, ჩემი აზრით ბევრი კითხვაზე პასუხი ძალიან ზოგადი სტილით იყო გაცემული და მეტკითხვას აჩენდა, მაგრამ ნუ ეს არ არის ისეთი ფორმატი, სადაც ღრმა ინფორმაციის მიღება შეუძლია აუდიტორიას ყველა საკითხზე. შეუძლებელია 2 საათის განმავლობაში მარტო ერთმა ჟურნალისტმა რო წაიყვანოს ინტერვიუ, იქ ბევრი რაღაც ამოტანა შეიძლება, მაგრამ ასეთი ფორმატი უბრალოდ ძირითადი აქცენტების დასმის საშუალებას იძლევა. კარგია, რომ ასეთი რაღაც არსებობს, კარგია, რომ ასეთ ფორმატს იყენებს ქართული ოცნება, მიუხედავად იმ ბრალდებებისა, რომელიც არსებობს, თქვა, ყოფილ პრემიერ-მინისტრის არაფორმალურ მართველობასთან დაკავშირებით, ესეც მნიშვნელოვანია, რომ რაღაც ამ ფორმატით პასუხებ გაესეს ასეთი ტიპის კითხვებს. საერთოდ ბიძინა ივანიშვილმა ეს სტილი რო დანერგა, ესეთი მწვავე კითხვა პასუხის, ძალიან დიდი პრეს-კონფერენციების, რომელზეც უამრავი კითხვა ისმებოდა და იქ მიდიოდა კამათ, ეს იყო კარგი, იმიტომ რომ პირველ ეტაპზე, მისი პრემიერობის პირველ ეტაპზევე გაიხსნა რაღაც კომუნიკაცია. ზოგადად თლიანად მასში მთავრობა უფრო ღია იყო საზოგადოებასთან ურთიერთობის, სხვადასხვა სოციალური ჯგუფების თუ დაინტერესებული მხარეების გადაწყვეტილების მიღების ჩართვის პროცესის კუთხითაც, ბევრი სამუშაო ჯგუფი შეიქმნა არასამთავრობო ორგანიზაცია, ძალიან ხშირი იყო შეხვედრები. ხარებაშვილის დროს ეს სივრცე უფრო ჩაიკეტა, მოიკლო პრეს-კონფერენციების სიხშირეს არასამთავრობო ორგანიზაციებთან ღია კომუნიკაციის იმანაც და ამ სტილს თუ აბრუნებს ქართული ოცნება, ეს ნებისმიერ ზოგადად დემოკრატიული პროცესისთვის, პლურალიზმისთვის იქნება კარგი. ეხა არ არის გახსნილი, ეხა დაიწყო, მე მგონი, ეს პროცესი. პრემიერ-მინისტრსაც ჰქონდა თავად ცოტა ხნის წინ ზუსტად ამ ფორმატის. თქვა, ბიზნესთან უფრო გახსნილია პრემიერ-მინისტრი, მეტი ის აქ, მაგრამ იგივე სამოქალაქო სექტორთან მიმართებაში რაღაც ცოტა ისეთ პოზიციას ინარჩუნებს ქართული ოცნებაც და პრემიერ-მინისტრის ცოტა უფრო ხისტს და ეს ბიზინა ივანიშვილმაც აღნიშნა გუშინდელ ინტერვიუში, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები, ვთქვათ, ბევრი მათგანი არის ნაციონალური მოძრაობის მიერ მართული.
ჩვენთან ცოტა არასწორი გაგებაა ზოგადად ამ იმის, იმიტომ რომ სამოქალაქო სექტორის ორგანიზაციები, დასავლური ქვეყნები, განვითარებული დემოკრატიები რო ავიღოთ, გარკვეული პოლიტიკური თუ გარკვეული ეკონომიკური ძალების ინტერესებს გამოხატავენ და ეს არის ბუნებრივი. უბრალოდ ისინი თავიანთ საქმიანობაში იცავენ გარკვეულ სტანდარტებს. მწვავე კითხვას რო გისვავენ ან watchdog პროექტებს რო ახორციელებენ და შენ ვთქვათ ნაკლოვანებებზე ყურადღებას რო ამახვილებენ, თუნდაც ეს ამას თუ აკეთებენ, ვის ინტერესებსაც არ უნდა ემსახურებოდნენ, ეს პირველ რიგში საზოგადოებისთვის და პროცესისთვის არის კარგი. ამიტომ ასე ხელაღებით ვიღაცის დადანაშაულება შესაძლებელია კომუნიკაციური კუთხით, რაღაც კუთხით მომგებიან იყოს, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში არ არის სწორი ჩემი აზრით. კარგი, ახახ, რეკლამის რო გვაქვს ეთერში და რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს. ეთერშია თეონა გეგელიას საავტორო გადაცემა შუა კვირა. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში კახა მაღრაძე, კომუნიკაციების და საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი არის ჩვენი სტუმარი. ჩვენ ვაპარაკობდით ყოფილი პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის ბოლო დროინდელ აქტივობებზე კომუნიკაციის თვალსაზრისით, მათ შორის მის მიერ გამოქვეყნებულ წერილზე, შემდეგ საზოგადოებრივ აუცხებელზე, ინტერვიუზე და გუშინდელ შეხვედრაზე. აი, გუშინდელ შეხვედრაზე, შეხვედრას რო დავუბრუნდეთ ჟურნალისტებთან, რა იყო აი ამ კომისი, ასე ვთქვათ, კომუნიკაციის თვალსაზრისით გუშინ ყველაზე საინტერესო ჟურნალისტებთან შეხვედრის დროს? გაჩნია რომელი აუდიტორიისთვის, ვიღაცისთვის ალბათ კორცხელის ინციდენტი იქნება საინტერესო. აუდიტორიებადაც დავყოთ? თავისთავად კი. თუნდაც ის ფაქტი, რომ განსხვავებული მედიის წარმომადგენლები განსხვავებულ საკითხებზე აკეთებდნენ აქცენტს, ნიშნავს, რომ განსხვავებული ინტერესი არსებობს საზოგადოებაში, ხო? კი, ამაზე აპელირებს და აპელირებდა გუშინდელი მის შეხვედრის დროს ყოფილი პრემიერ-მინისტრი. ზოგადად ეს ფრაზაც ისეთია, ტრენდულია, რომ აი ხალხის გასაგონად, ხალხის წინაშე უგზო ფალდებულებას, მაგრამ როგორც ადრე ცოტა სახუმაროდ ერთ-ერთ ინტერვიუში პოლიტიკოსმა ახსენა, რომ ხალხი როგორც ესეთი არ არსებობს და ბევრი ხალხი არის, ხო, საქართველოში. ასე უნდა მიუდგეთ ჩვენც ამ საკითხს. ყოველ შემთხვევაში კომუნიკაციის ექსპერტები ასე ვაფასებთ ხოლმე, რომ განსხვავებულ სოციალურ ჯგუფებს, განსხვავებულ სამიზნე ჯგუფებს განსხვავებული საკითხები აინტერესებთ. რა და დაკმაყოფილ და ყველა ჯგუფის ინტერესი? ჩემი აზრით ეს ფორმატზე წინასაც ამ ფორმატის ხარვეზე მდგომარეობს იმაში, რომ ყველა საკითხი ვერ გაიშლება, მაგრამ მე მაგალითად ქართული ოცნების ან ბიძინა ივანიშვილის გუნდის წარმომადგენლების ადგილზე აი ამ საკითხებს, რაც დაისვა იქ, ყურადღებით მიუდგებოდი და საზოგადოებასთან ურთიერთობის კუთხით და კომუნიკაციის კუთხით თელი ამ წინასაარჩევნო პერიოდის განმავლობაში კარგად გამოვიყენებდი, გავშლიდი, მე ყველაფერს პასუხს გავცემდი და ასე შემდეგ, ხო? ეხა მაინც ზედაპირული კითხვები, პასუხები იყო გაცემული რუსთავი ორის საკითხზე, მაინც ზედაპირული პასუხები იყო ჩემი სუბიექტური აღქმა ესა, იგივე სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით და საკონსტიტუციო ცვლილებებთან ესეთ. თუმცა აქ ერთი ფაქტორია გასათვალისწინებელი, ალბათ ის არ არის ოფიციალური პირი სინამდვილეში, კი, ის არის ფიგურანტი, ძალიან მნიშვნელოვანი და ამაზე იყო ლაპარაკი გუშინ. ამბობდნენ კიდეც, რომ ზოგიერთიო ის მას უსვამდის შეკითხვებს, თითქოს ის რაღაც მოქმედი ოფიციალური პირი. არა, მე მაგას არ გულისხმობ. მე ზუსტად იმისკენ მივდივარ, რომ ეს რახან ზედაპირულად იყო პასუხგაცემული, ეს პასუხები მაინც ქართული ოცნების პასუხები იყო. ამას ვერ გავიცი. არც არავინ არ მალავს ქართული ოცნებას, უკვე აქვს ის თემები, რაზეც რა თქმა უნდა ისედაც ექნებოდათ ამ ყველაფერზე ასე ვთქვათ წარმოდგენა, მაგრამ რაზეც უფრო დეტალური, უფრო ღრმა და უფრო ასე ვთქვათ დამაკმაყოფილებელი პასუხის გაცემა ეგების სხვადასხვა სამიზნე ჯგუფს ეს თემები აინტერესებს. იგივე ვთქვათ ეკონომიკურ საკითხებზე, ხო, იქ რამდენიმე ციფრი იყო მოყვანილი მსოფლიო ბანკის კვლევებიდან, ზოგადად ისევ და ისევ ის საკითხი იყო დაყენებული, რომ ვთქვათ აი ჩვენ ბიზნესს არ ვატეროებთ რაღაცა ეკონომიკაზე სხვათა შორის იყო ყველაზე აუცილებელი. მაგრამ აღიარა კიდევაც. თავად ლაპარაკობდა, თუმცა კითხვები ამ თვალსაზრისით არ იყვნენ ეკონომიკური პროფილის. არ იყვნენ უბრალოდ ასეთი ჟურნალისტები. არ მე არ მეწყინავდა, რომ ყოველთვის აღნიშნავ, რომ
მედიას ამ საკითხში კომპეტენცია ნამდვილად აა ნაკლება და აქვს გეთანხმები, თუმცა ესე ძალიან სპეციფიკური რამ არის, ანუ ამაზე ყველა მიმართულებას თავისი მისხავს, ასე ვთქვათ, და იქ არიყვნენ გუშინ ამ ეკონომიკური პროფილის ჟურნალისტები, თუმცა ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო თემა. თუ ჩანდა, რა იქნება ოცნების მთავარი მესიჯი ამ არჩევნებში? აი ეს თუ გამოჩნდა გუშინდელ შეხვედრას, აი ზება მათი გზავნილი ამ ორჩევლის მიმართ? გზავნილი არ ვიცი, მაგრამ ზოგადი სტილი და პათოსი ასეთია, რომ მე როგორც მივხვდი, მაგრამ ეს ძალიან ვარაუდებია და მაპატიონ საქმის ცოდნებმა და პროფესიონალებმა, მე ასე დავინახე, რომ აი ჩვენ უარესი შედეგი გვექნებოდა არჩევნებში, რომ არ გაგვიმარჯვა, გინდ ეკონომიკური გუნდ პოლიტიკური იმით და კარგია, რომ გავიმარჯვეთ და ესე მოვახციეთ აქამდე. ეკონომიკაზე ეხა მეტი საფიქრალია, მაგრამ ამას 10-15 წელი დასჭირდება. ჩვენ უბრალოდ სწორი გზით მივდივართ და ამ სწორ გზას არ უნდა გადავუხვიოთ. აი ეს არის ჩავარი პათოსი. ჩემი შეკითხვაზე იყო შემდეგ ეს პასუხი და მან თქვა, რომ უბრალოდ აი ამის ბალანსი რო აღწევს, თუმცა ამაში ვეცვე თანხმები, რომ ხარისხი დემოკრატიის ბევრად მაღალია სინამდვილეში თავ ქვეყანაში, ვიდრე ეკონომიკური მდგომარეობა მას არ უთანაბრდება და ამას დასჭირდებაო, თქვა ხანგრძლივი დრო. არ არის სწორი თქვენი აზრი? თვითონ ეს საკითხი რა ვიცი, დასამტკიცებელია კიდევ. ესე ერთი შეხედვით ლოგიკურია რა თქმა უნდა, მაგრამ აი ეს განაცხადი მაინც დასჭირდება. ქართულ ოცნებას კი არა, ნებისმიერ პოლიტიკურ სუბიექტს მთელი გადაცემა მათ მიუძღვენით და სხვებსაც რო არ ეწყინოთ ვახსენოთ, ნებისმიერ პოლიტიკურ სუბიექტს დასჭირდება კონკრეტული ეკონომიკური რეფორმების პაკეტების წარმოდგენა და კარგად მიტანა მოსახლეობასთან და პირველ რიგში ბიზნესთან, დასაქმებულ საქმიან ადამიანებთან, რომელიც ქმნის ამ ქვეყანაში დოლარს, რომელიც რატომღაც ყველა პოლიტიკური სუბიექტის მხრიდან მივიწყებულია, არავინ არ აკეთებს იმაზე აქცენტს, რომ აი ბიზნესის ან დასაქმებული ადამიანების ბიზნეს კერძო სექტორში დასაქმებული ადამიანების ინტერესებს გამოხატავს და გეგონება ეს ხალხი რაღაც მაინც აი ეხა იონიშვილი რო იყოს ჩემს ადგილას, ძალიან შეგეკამათებოდათ, რომ პირიქით შეესო ამაზე ვაკეთებთ აქცენტს. აკეთებენ ერთადერთი იმაზე, მე რავი სხვა არ გამიგია და თუ თქვენ მეტყვით მაშინ განვიხილოთ ეს საკითხი, რომ ბიზნეს ისინი აღარ ავიწროებენ. კი, ესეც. ბატონო, რაღაც გარკვეულ საკითხებში უბრალოდ მეც პროფესიულად მაქვს ამასთან შეხება და უსმენენ კიდეც, მაგრამ აი ბიზნეს რას პირდებიან, რა ეკონომიკურ რეფორმებს განახორციელებენ, ხო? იყო აი ბოლო ძალიან კარგი ის იყო, თქვათ, რომ ყადაღას ვეღარ დაადებს საგადასახადო სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე. ეს არის აი ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ნებისმიერი ბიზნეს კომპანიის თავში. ანუ რაღაც კონკრეტულ კანონ პროექტებს ვლაპარაკობთ და ყველაფერი უნდა უთხრათ, რომ აი ეს გაკეთდება, ამას გამოვასწორებ, ლუდის აქციის შევამცირებ, ვთქვათ, რაღაც გადასახადებს იმას ვიზავ, ამას ამაში შეღავაც გაგიკეთებთ, ექსპორტში წაგახალისებ და მსგავსი რაღაცები, რომ ბიზნესია მაინც დრაივერი და იმ დასაქმებული ადამიანების უკან დგარი, ოჯახის წევრები არიან თავი, ასე ვთქვათ, ამომრჩევლები ამ ქვეყანაში და ამიტომ ამას ეს არის მათი სუსტი მხარე? ჩემი აზრით კი, ეს კომუნიკაცია. კი, მაგრამ ჯერ ეხლა დაიწყო საარჩევნო კამპანია, ამიტომ ეხლა სუსტ მხარეთაც ვერ ჩაუთვლი, ჯერ არ გამოკვეთილა არავისი პოზიცია. კარგი, ახლა კარგი რომ გაიხსენე, დღეს გაიხსნა ასე ვთქვათ ოფიციალურად საარჩევნო კამპანია, მე პირიქით ეხლა იწყება ყველაზე საინტერესო მარათონი. ძალიან საინტერესოა, ხო, თუმცა ისეთი საკმაოდ რთული პერიოდი იწყება ჩვენთვისაც, მედიის წარმომადგენლებისთვისაც, სხვათაშორის ეს რეგულაციები, რომელიც შემოდის პოლიტიკოსებისთვის, ჩვენთვისაც, ანუ მათი რეგულაციები მათია, მაგრამ ჩვენთვისაც ამოქმედდა ეხლა რეგულაციები ამ კამპანიის დროს. მოდით, მაშინ, რადგან ახსენეთ ეს კამპანია, სხვა პარტიებზეც, რომ ვთქვათ, გუშინაც იყო ლაპარაკი ივანიშვილთან, სხვა პარტიებზე ჩვენ მეც მაინტერესებდა და ის კონკრეტული შეკითხვებით დაისვა, რა შეხედულებები ჰქონდა მას ნაციონალური მოძრაობის გარდა კიდევ სხვა პარტიებზე, თუმცა არაფრით არ თქვა სხვათა შორის.
ამას მოგვიანებით თვითონ ისე წერილობითო. არა, არ დაუ კონკრეტები რაც ადრეთქვა, არის რო ეს მეორედ გამეორა, მაგრამ არაფერი კონკრეტული მეტი არ უთქვამს. ოცნების კამპანიან მეტნაკლებად ჩანს გასაგებია, ვინ იქნება ლოკომოტივი ამ პროცესში და ასე შემდეგ. აი სხვა პარტიებთან დაკავშირებით თუ არის უკვე სიცხადე. Да, я вам საზოგადოებასთან კომუნიკაციის თვალსაზრისით, აი კამპანიის პროცესში თუ ჩანს მეტი სიცხადე, სხვადასხვა პარტიები როგორ მოქმედებენ. ჩვენთან ყოველთვის ასე იყო და მე მგონი ამარჩევნებზეც რატომღაც ასეთი ის აქვს სახე ამ ყველაფერს, არ ვიცი ერთი ორ პოლიტიკურ ძალას აქვს აქედან თავის დახცევის საშუალება, რომ ძირითადი დრაივერი და ლოკომოტივი სიტყვა რომელიც თქვენ გამოიყენეთ არის ყოველთვის მართველი პოლიტიკური ძალა. ანუ ის რა დღეს წესრიგს არის დრაივი აქვს მე ოპოზიციონ პარტიას ნაციონალურ მოძრაობას აღიარებს ლოკომოტივი გამოჩენის ფონზე, რატომ მართო ქართული ოცნება ჩანს ამ ეტაპზე. ხოდა ესე არის ხომ ყველა არჩევნებზე რა, მე მაგას ვამბობ, რომ რა დღის წესრიგსაც აწესებს თქვათ მართველი ძალა, მერე ყველა პოლიტიკური პარტია ან მას აკრიტიკებს, ან ემიჩნება, ან მხარს უჭერს, ნახლობთ ეს რაღაცა. საკუთარი დღის წესრიგი, საკუთარი სტრატეგია, საკუთარი ხედვა არჩანს ხოლმე. მეტიც, როგორ არის იცით, აი იმის კუთხით, პოზიციონირების კუთხით, ანუ საკუთარი თავის დახასიათებს და იმიჯის წარმოჩენის კუთხითაც, მთავარი ასე ვთქვათ ორიენტირი არის მართველი პოლიტიკური ძალა. ანუ ვიღაცა ამბობს, რომ მე იმას საერთოდ არ ვგავარ, ვიღაცა მე იმისნაირი ვარ, ოღონდ ამით განსხვავდები. აი დაახლოებით ესეთი კონფიგურაცია დღესაც. პოზიციონირება ასე მოახდინეს ჯერჯერობით, მაგრამ წინასწარჩუნო კამპანია არ დაწყებულა ოფიციალურად, უფრო სწორედ დღეს დაიწყო და არ გამოკვეთილა სხვა პოლიტიკური ძალების ასე ვთქვათ ესეთი პროფილი ჯერჯერობით, მაგრამ აქამდე ასე ამბობენ, რომ აი ვთქვათ ტი განსხვავდებით მე ქართული ოცნებისგან დაახლოებით ასეთი განაცხადები არის ხოლმე. შეიძლება გამოვარჩიოთ გირჩი, რომელიც უფრო რაღაც თანამედროვე ის უნდა მეკითხა, რომელ პარტიას აქვს ყველაზე საინტერესო აი კონტურები ამ კამპანიის და ზოგადად საკუთარი თავის წარმოჩენის. გირჩი გამორჩეული არის ნამდვილად თავის სახელწოდებითაც კი, ბავშვებმაც კი იციან რომ ასეთი პარტია არის თუ რა არის, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გირჩი იცის ყველამ. ამის განსხვავებით სხვა პარტიებისგან, რომელთა სახელები მიუხედავად იმისა, რომ ამდენი ხანია ჟურნალისტიკაში ვარ, დღემდე მერევა ხოთაშორის ამ მნიშვნელოვანი პარტიების აღმდგომ გავს ერთმანეთს. ხო, მანდ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა იქნება პოლიტიკური სუბიექტებისთვის მაქსიმალური ასე თქვა დისტანცირება გულისხმო პირველში ქართული ოცნების აქამდე არსებული კოალიციაში შემოვლ პოლიტიკურ პარტიებს მაქსიმალური დისტანცირება ქართული ოცნების პარტიისგან. ხო, თან იმ ფონზე რო და მწვავე დაპირისპირებაც არ არის მათთვის პოლიტიკურად მისაღები, ამის გაკეთება ცოტა რთული იქნება ტექნოლოგიური და კომუნიკაციის თვალსაზრისით, მაგრამ მაგათ მოუწევთ რა. ფაქტობრივად რენესანსის ასე ვთქვათ რაღაცნაირი ის პროცესი უნდა ჩაატაროს რესპუბლიკურმა პარტიამ, რომელსაც სათო ბერძენიშვილი გამოიშვა პოლოდრო ძალიან წავე არ უმუშავია საზოგადოებასთან ურთიერთობის კუთხე, ფაქტო ხო ეს ფაქტია, ხო მან სულ რაღაც კოალიციებში იყო მანამდე და უცებ 90-იანი წლების შუა წელიდან უნდა დაგვიბრუნდეს დამოუკიდებელი პოლიტიკური პარტია, რესპუბლიკური პარტია, ხო და მათაც თავისი ამოცანები აქვს. ამიტომ საინტერესო კამპანია იქნება, ესეთ საინტერესო უნდა იყოს. მაგრამ იცით რა არის, ჩვენ კიდევ ერთი მეორე უკიდურესობა გვაქვს ხოლმე ჩემ სპეციალობაში, ასე არის და დარგში რომელსაც მე წარმოადგენ, რომ რაღაცა აი ერთ ხელ გაკვალდული გზით მიდის ყველა. ანუ ახლის მოსინჯვას, იმიტომ გამახსენდა პირველში გირჩი, ხო? ახლის მოსინჯვას ყოველთვის ყველა ერიდება. აი ეგ რაღაცა არის პრობლემა თუ რა არის. იცი რა, რატომღაც ასეთი სტერეოტიპია დანერგილი, რომ რაღაც ტექნოლოგია მუშაობს. თან მანდ ასე არის, რომ ჩემნაირი ადამიანები, კონსულტანტები და საზოგადოებასთან ურთიერთობის პასუხისგებელი მენეჯერები ვერ იღებენ გადაწყვეტილებას სტრატეგიულ არჩევნებზე. როგორც წესი თავად პოლიტიკოსები. ხო, იმათ უკეთესად იციან. ქირაობენ ამ ხალხს, მაგრამ მაინც არა. ზუსტად ეს პარადოქსული მდგომარეობაა და იმათ იციან რა, ახლა იმათ იქ უნდა კონდეთ კარგი ქსელი რეგიონებში, ვიღაცას რაღაცას უნდა შეპირდნენ.
ასე შემდეგ რო ეტყვი რომ შეიძლება არ შეპირდე რაღაცა და ვთქვა სხვა კუთხით წაიყვან კომუნიკაცია, აბა მე ის როგორ მომცემს ხმას თუ ის რაღაც არ დაუპირდება. კაი, რა მოიგებს ამარჩევნებში რა? ფული. თუ სწორი სტრატეგია, ნუ ორივე ერთად რომ მოიგებს გასაგებია. მაგრამ აი ბევრი ლაპარაკოს მაგალითად ახლახან იყო კახა კუკავა, ჩვენი სტუმარი, რომელიც ეხლა ხოთაშორის შევიდა საარჩევნო ბლოკში პატრიოტ ალიანსთან და ის ამბობდა რომ მომეცით ფული და მოვიგებ არჩევნებს. ანუ გადამწყვეტი საქართველოსი არის ფინანსური რესურსი. ასე ეს თუ არა. კახა კუკავა რომ მივცეთ და რომ წავიდეს ქვეყნიდან მე რაღა უკვე ჩვენ ამიტომ მე არ გავრის კავა. არა, თქვენ არა, მას ყავს ალბათ თავი კი, დაიარდა ხოლმე, რომ იყურეთ, იმიტომ რომ კახა კუკავას კი ჩემი აზრით რადიკალური სიახლე მოიგებს სიახლე და არა მხოლოდ ინოვაცია ამ არჩევნებში, რაღაც თუ ვინმე რადიკალურად ახალ მიდგომას შეესთავაზებს ზოგადად კომუნიკაციას და კონკრეტულად პოლიტიკური ასე ვთქვათ კამპანიის წარმოების დროს მას მოგებით არ მოიგებს, მაგრამ რაღაც საკუთარ იმას ისამს, იმიტომ რომ ფაურიტი გამოკვეთილი არის ამ შემთხვევაში ქართული ოცნება, რა თქმა უნდა თავისი ამ ელექტორატი მოყვება ნაციონალურ მოძრაობასაც, სხვა პოლიტიკური ძალები ჩვეულებრივად თეთრი ფურცლიდან იწყებენ, მათ შორის რესპუბლიკური პარტიაც, ეროვნული ფორუმიც, ალიანსის კახაკუკავასთან ერთად, გირჩის და ყველაც, ხო? აქედან გამომდინარე აბსოლუტურად ერთნაირ მდგომარეობაში არიან ჩემი აზრით. ამიტომ ვინც გაბედავს და რაღაც რადიკალურ სიახლეს შეესთავაზებს, ის გაიმარჯოს. ჯერჯერობით წინა პოზიციებზეა პატა ბურჭულაძის პოლიტიკური გაერთიანება და ეს კვლევებიც დაჩანდა, ჯერ კიდევ პოლიტიკური პარტია არ არსებობდა, მაგრამ უკვე სერიოზული ხარდაჭერა ჰქონდა კვლევებიდან გამომდინარე და შეიძლება ვთქვათ ის იყოს რაღაც წინ უპირატეს მდგომარეობაში, მაგრამ აბსოლუტურად არაფერს არ ნიშნავს ახლა ეს ამ ეტაპზე ვის რა მდგომარეობა რა. ხშირად ქართული ამომრჩეველი ჩემი დაკვირვებით კვლევებშიც იცვლება ხოლმე ეს მონაცემები, აი ბოლო ეტაპზე იღებს საბოლოო გადაწყვეტილებას. კარგი, ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ქართველი ამომრჩევლები არჩევნებამდე. 4 თვეა, ხო? 8-20 დღეა 8 ოქტომბრამდე. მანამდე შეგხვდებით თქვენ კიდევ ბევრი შეიძლება. ეს იყო გადაცემა შუა კვირა. მე გემშვიდობებით 2 კვირით. იმიტომ რომ არ ვიქნები თბილისში, შეგხვდებით ივრისის ბოლოს. ნახვამდის. ნახვამდის. კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები სუბიექტური აზრის პრიზმაში. თამამის შეფასება, განსხვავებული კომენტარი და სტუმარი. მოუსმინეთ თეონა გეგელიას და სტუმრების შეფასებებს საავტორო გადაცემაში შუა კვირა.